საზოგადოებრივ მომწყობილ კრიზისშია, მას არ აყავს საინფორმაციო რომელი, მას არ აყავს გენერალური მდივანი და მე ვთვლი რომ ის გადაწყვეტილება რომელიც მიიღო ალბათ ბორდმა შეიძლება და ცოტა უფრო მომზადებული ყოფილიყო ეს ერთი მეორე მხრივ აუცილებლად უნდა განმოცხადო რომ საზოგადოებრივ მომწყობილი უნდა დარჩეს პოლიტიკის მიღმა და ამაში არ უნდა იყოს პოლიტიკური კომპონენტი მოგვარების პროცესში ჩვენ პირველ რიგში საზოგადოებას უნდა ვკითხოთ როგორი ტიპის მაუწყებელი სჭირდება მას და როგორი ტიპის მაუწყებელი უნდა დააფინანსოს მე ვწუხვარ ამ კრიზისის გამო ვფიქრობ რომ პარლამენტმა დააგვიანა ამ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიციის გამოხატვა ვფიქრობ რომ ზოგადად პოლიტიკური პარტიების პარლამენტის ან პოლიტიკური ინსტიტუტების მონაწილეობა და ჩარევა საზოგადოებრივი მაუწყებლის და ზოგადად მედიის საქმიანობაში უნდა იყოს ძალიან ძალიან მინიმალური და შემოიფარგლებოდეს ხოლმე საკანონმდებლო საქმიანობით ამიტომ ნებისმიერი სახის ჩარევა არ აქვს მნიშვნელობა იქნება ეს ოპოზიცია თუ პოზიცია უნდა გამოირიცხოს რათა მიეცეს საზოგადოებრივ მაუწყებელს დამოუკიდებელი საქმიანობის საშუალება